დავაკავეთ ერთი პირი, რომელმაც თანასოფლელებს ურთიერთშელაპარაკებისას ცივი იარაღით სასიკვდილო ჭრილობები მიაყენა გუნკერდის არეში და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. ერთ-ერთი დაჭრილი შემთხვევის ადგილზე გარდაიცვალა, ხოლო მეორე პირს სასწრაფო გადაუდებელი ოპერაცია ჩაუტარდა. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. ბრალდებული მომხდარიდან ერთ საათში სოფელ ფლავის მიმდებარე ტერიტორიაზე დავაკავეთ, მისი საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას დანაშაულის ჩადენის იარაღი დანან იფიქცება თამოვიდეთ. დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. გამოძიება განზრახ მკვლელობის ფაქტზე მიმდინარეობს.